Gurjanis Tojinebis teatri profesiuli sahemzipo teatrevis gaertianeba sheuertda procesi ianuridan daiqo gaukmda samkhvatro khelmtkhonelis shtati. Gaertianebashi sakartvelos 6 Tojinebis sahemzipo teatri shedis da qolas 1 samkhvatro khelmtkhoneli qavs. Repertuari gaertianebis khelmtkhonelobastan shetakhmdeba da spektaklebis dadgmashi rejissorebis gundi ikneba chartuli. Ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენს დიდ ოჯახს შემოუერთ და გურჯაანის თეატრიც. ჩვენ ვიყავით უკვე ჩასულები გურჯაანში, გავეცანით, შევხვდით დას, გავეცანით პრობლემებს არსებულს და ჩვენ ეტაპობრივად დავიწყებთ იმ საქმიანობას, რაც აუცილებელია თეატრისთვის, რომ თეატრში მიმდინარე რეპერტუარი არსებობდეს, იმისთვის, რომ გურჯაანელ ბავშვებს ჰქონდეთ თოჯინების თეატრი ქალაქში და თეატრი იყოს აქტიური. რა თქმა უნდა, გეგმები ძალიან ბევრია. ჩვენ ვაპირებთ, რომ გურჯაანის თეატრში გავაკეთოთ როგორც კვირეულები, ასევე ფესტივალი. ჩვენი გუნდის, რომელიც თეატრების გაერთიანებას ხელმძღვანელობს, ძალიან დიდი სურვილია, რომ გურჯაანის თეატრი იყოს ერთ-ერთი აქტიური თეატრი და იმედი მაქვს, რომ ეს გამოგვივა. ამაში ყველა გვერდში უნდა დაუდგეთ ერთმანეთს.